ზოგადად დღეს ნაციონალური მოძრაობის მიზანი არის ის რომ დაანახოს საზოგადოებას რომ კი ბატონო ჩვენ ვიყავით სუდები ყოველ შემთხვევაში ხალხის უმრავლესობა ასე ფიქრობდა რადგან ხმა არ მოგვცა მაგრამ ეს ხელისუფლება არის უფრო ცუდი მათი მიზანი არის მაგალითად როდესაც ამას ვამბობ რომ ინტენსიურ დაწესებულებებში მდგომარეობა წარმოსახონ ძალიან მუქ ფერებში და აგე რამდენიმე გარდაცვლილი ადამიანის ან თვითმკვლელობის დასრულებული სიცოცხლის მაგალითი აჩვენონ რომ ეს არის არა ტენდენცია არამედ სისტემა რომ აი ხო ხედავთ ჩვენ როგორ გვეუბნებოდით რომ ამდენს სადისტური სისტემა ჰქონდა თაქ არანაკლებია იგივე თათუხაშვილის თემის ესე წამოწევა წინ, როდესაც იყო ლაპარაკი, აი მოკლეს, მოკლეს, ნუ არადა ეს ყველა მიცის რომ ადამიანი გარდაიცვალა, ხო, ბუნებრივის უფრო სწორედ გულის შეტევით თუ ინსულტით თუ ინფარქტით. მაგრამ ამის მიუხედავად, ეხლა ამას რატო უკავშირებთ 15 ნოემბერს? 15 ნოემბრის აქციაც არის გამიზნული იმისთვის და ზოგადად აი ესეთი თავყრელობები რომ რამენაირად გამოიწვიონ ის რომ ხელისუფლებამ ისინი ძალის გამოყენებით დაშალონ რაღაცა მოხდეს პროვოკაცია ხელკეტები თუ მიაღწიეს ცრემსადენგას ხო მაძებედნიერები არ ეკნებიან რომ ის 7 ნოემბერი იქნება თუ 26 მაისი გადაფარული იქნას და ამით იქნას ნაჩვენები რომ აი ხედავთ ეს რა ხელისუფლება ამიტომ არის ხაზგასმა მუდმივად მათი უნიათობა უნიათო ხელისუფლება რომ ჩვენ უნარიანი ვიყავით აი ამის დანახვა მაგრამ ერთი მომენტი არის რომელიც ამის გაკეთების საშუალებას მათ არ მიცემს ეს არის ხალხის მხარდაჭერა არ არის არ არსებობს დღეს მათ მიმართ 10%-იანი მხარდაჭერა რაც მათ უდაოდ აქვთ ახლა ისევე როგორც ეს მარგინალიზებული ზვიადისტები რომლებიც ყოველდღე მიტინგებს ატარებდნენ შევარდნაძის რეზიდენციასთან და შევარდნაძე იუდას ყვიროდნენ შეიძლება გარკვეული ხნის შემდეგ ასე გადაიქცნენ ის რაღაცა ჯგუფი 100 კაციანი თუ 200 კაციანი ჯგუფი მუდმივ მიტინგებზე ამის ჭკუა მათ აქვთ რომ ესე არ მოხდეს ამიტომ უნდათ ერთი რაღაცა დიდი მიტინგი ჩაატარონ დიდი თავყრილობა დაანახო რომ ჩვენ გვაქვს ეს მხარდაჭერა და ამ გრანდიოზული მათ ნუ ისინი ფიქრობენ რა თქმა უნდა ოცნება აქვთ რომ გრანდიოზული მიტინგი იყოს მაგრამ იქ შეიძლება რამდენიმე ათასი კაცი მართლა მივიდეს 2-3 თუნდაც 5000 კაცი მივიდეს მაგრამ ეს არ უნდა იყოს იმის საწინდარი რომ ხელისუფლება ამის პროვოკაციაზე წამოეგოს მე არ მომწონს როდესაც ესეთ გადაჭარბებულ მნიშვნელობას ანიჭებენ ამ თავყრილობას ამ შეკრებას თუ საპროტესტო აქციას ხელისუფლების წარმომადგენლები და თუმდაც იმის პრემიერ-მინისტრის განცხადებები რომ არაფერი არ არის ეს შეიკრიბებიან დაიშლებიან რა თქმა უნდა შეკრების უფლება რაც არ უნდა მარგინალიზებული ჯგუფი იყოს მათ აქვთ და მითუმეტეს გარკვეული მხარდამჭერები როდესაც ყავთ რა თქმა უნდა უნდა შეიკრიბონ ახლა ეს მეორე ამბავია რომ ისეთი თემა აირჩიეს რომ მოგეხსენებათ როგორი ნათქვამია რომ პატრიოტიზმი ნაძირალების უკანასკნელი თავშესაფარიაო და ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც გულით სულით რა თქმა უნდა ამ პრობლემას საკუთარ გულში ატარებს აფხაზეთის პრობლემას და განიცდის ძალიან ბუნებრივია ბევრი მათგანი გულს ხფელად მივა ამ იმაში თავყრილობაზე მაგრამ მათ უნდა გაითვალისწინონ ის კონტექსტი აი რაზეც ვლაპარაკობ ჩვენ რატო ხდება ეს ყველაფერი მართლაც ახლა როდესაც ამბობენ რომ მათ რა მორალური უფლება აქვს აფხაზეთზე ილაპარაკონ და მათ კიდევ რა უნდათ ისი წარმოსახონ სააკაშვილმა პირდაპირ რომ ის არაფერი არ იყო 2008-იო რაც მოხდა იმასთან შედარებით ეხლა ხდებაო თორე რა ხდება ეხლა მაშინ რასაც უნდა იმას მოაწერენ ხელს, რასაც უნდა იმაზე წამოიყვანენ, ეს ხო ფაქტია. მთავარი არის რომ ისინი იქ ბატონ პატრონები არიან და ეს ხელის მოწერა და რაღაც ქაღალდზე ფორმალური გაფორმება, ეს არის მეათე ხარისხოვანი, თუმცა სამართლებრივი თვალსაზრისით, რა თქმა უნდა ეს ანექსიისკენ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ თვითონ რო იყვნენ ხელისუფლებაში, რას გააკეთებდნენ გუშინ აი ეს ელენე ხოშტარია და ყოფილი კაპანაძე და ესენი ახლა რომლებმაც შექმნეს რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციას ის თავაზობდნენ რაღაც წინადადებებს და კი ეს შეიძლება გაკეთდეს კიდეც მაგრამ შედეგის თვალსაზრისით ისინი ხო 10 წელი აკეთებდნენ ამას თუ 9 წელი მაგრამ შედეგის თვალსაზრისით აი ჩვენ რო ვიყოთ ამას გავაკეთებდით ხმაური დიპლომატიური ზეწოლები ეს ყველაფერი უნდა იყოს მაგრამ ისე წარმოსახვა რომ აი ეს ამის გაკეთება არ უნდა ხელისუფლებას ან არ შეუძლია აი ეს არის არასწორი და აი
ეს თუ მაინც და მაინც ის არ ახარ განწყობილი ტენდენციურად ან იმ ხელისუფლების მიმართ დადებითად ან ახალი ხელისუფლების მიმართ უარყოფითად თქვენ ყველა დაინახავს რომ ამის გაკეთება სიტყვა ეს რა ქვია რაღაც მჭახე გამოთქმები ესეთი დაპირისპირება ესეთი ხისტი დაპირისპირება როგორცაც ჰქონდა ადგილი შედეგის მომტანი რეალურად არ არის ჩვენ გვინდა დღეს შედეგი ეხლა რა შეეხება სხვა თემას თემა რომელიც დღეს ასევე აქტუალურია კოალიციის შიგნით მიმდინარე პროცესები Ну, ბუნებრივი ახლა ყველა ვიცით, რომ ქართული ოცნების კოალიციაში დომინანტე ადგილი უკავია პარტია ქართულ ოცნებას. Და ეს იქიდანაც ჩანდა, რომ ჯერ ერთი საპარლამენტო არჩევნებში 50% ჰქონდა მათ კვოტა და დანარჩენებმა გაიყვეს მეორე 50%, ხოლო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ჰქონდათ ყოველი მესამე კენტი, პირველი, მესამე, მეხუთე, მეშვიდე, მეცხრე, მეთერთმეტე მათი ადგილი იყო. დანარჩენებს ისინი დანარჩენი პარტიები იყოფნენ. სულ 6 პარტია, როგორც მოგეხსენებათ. აქედან გამომდინარე, ახლა ბუნებრივი სურვილია სხვა პარტიების, რომ გარკვეული წონა მოიმატონ ამ კოალიციის შიგნით, ეს პირველებმა რესპუბლიკელებმა გაბედეს. ახლა რესპუბლიკელები და ალასანიას პარტია მოგეხსენებათ, უფრო მეტად არიან გასულები საერთაშორისო ასპარეზზე, უფრო მეტი კონტაქტები მხარდაჭერა აქვს და ზოგადადაც ითვლებიან უფრო პროდასავლურ პარტიებად და ამიტომ ქართულ ოცნებას ის ჭირდება, რა თქმა უნდა. პარტია ქართულ ოცნებას. Მაგრამ ნუ უფრო მეტად ჭირდებათ რა თქმა უნდა ამ პარტიებს თვითონ ქართული ოცნება, იმიტომ რომ მათ იციან რომ შიდა რეიტინგის თვალსაზრისით ისინი ჩამოკიდებული არიან ქართულ ოცნებაზე. ცალ-ცალკე ისინი ალბათ დაახლოებით ნაციონალური მოძრაობის ოდენა ან შეიძლება მაგდენიც ვერ დააგროვონ რეიტინგის თვალსაზრისით მხარდამჭერები. აქედან გამომდინარე დღეს თანსვლელებივით არიან გადაბმულები ერთმანეთზე კოალიციის შიგნით შემავალი პარტიები და მე ვფიქრობ რომ ისინი არ შეეცდებიან ამ თოკის თუ ჯაჭვის გაწყვეტას რომლითაც არიან მიბმულები იმიტომ რომ რომელიც ამას გააკეთებს ის უბსკლულში გადაიჭახება დღეს ყოველ შემთხვევაში ასეთი მდგომარეობაა და უბრალოდ რესპუბლიკელების დემარში ასე რომ ვთქვათ თუნდაც თავისუფალი დემოკრატების ეს პრინციპში შიდა პარტიული ბრძოლაა შეიძლება კინკლაობაც იყოს მაგრამ მე არ ვფიქრობ რომ ეს გამოიწვევს კოალიციის დაშლას მე ვფიქრობ შიგნით გარკვეული დემოკრატიზაციის ელემენტები უფრო მეტად იქნება შეჭრილი ამ კოალიციის შიგნით უფრო მეტი ხმა ექნება სხვა პარტიებსაც ალბათ ქართული ოცნება წავა ამ დათმობაზე პარტია ქართული ოცნება ვინაიდან მართლაც ახლა სამართლიანობა მოითხოვს რომ თუ ვართ ერთიანად გადაწყვეტილების მიღებაში ჩვენც უნდა ჩავხვდეთ ახლა არ უნდა ვიყოთ ფასადები და ხოლოდ ხელისამწვევები ხო ყველა თავმოყარე პარტია ასე იმოქმედებდა ისე ვიმეორებ ეს მე ვფიქრობ არ იქნება კოალიციის დაშლის საფუძველი ბატონო თქვენ წერან ახლა ალასანიდა მისი პარტია და ამ ვერსიას არსებობის უფლება აქვს ამ აზრს თუმცა რადგანაც თვითონ მინისტრებმა ღიად და მკაფიოდ გააკეთეს განცხადებები კვირიკაშვილის განცხადება იყო კიდე პეტრიაშვილის თუ არ ვცდები და ბატონო ფანჯიკიძის განცხადება და სხვების რომ ნუ ფანჯიკიძე მაინც ხე ოჯახური კლანის წარმომადგენელია და ეს შეიძლება არ ჩავთვალოთ როგორც მინისტრთა კაბინეტიდან გამომავალი პოზიცია მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ ეტყობა რომ ეს მაინც და მაინც ეს ზედაპირზე არ დევს რომ ისევე როგორც კირვა ეს ადარემენ ხოლმე სოფლის მეურნეობის სამინისტროში მიმდინარე ეს ეგრეთ წოდებული ტრაქტორების საქმეს კირვალძესთან დაკავშირებით შესაძლოა იქ გარკვეულ პირებს გარკვეულ ჯგუფებს უნდოდეთ ეს მაგრამ მე არ მგონია რომ ეს იყოს მთავრობის ხელმძღვანელის ან თვითონ ბიძინა იონიშვილის პოზიცია და ერთი მაფიქრებს მხოლოდ მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია ირაკლი ალასანიამ განაცხადა რომ ის პარტიის ხელმძღვანელად ბრუნდება თავისი პარტიის ხელმძღვანელად ეხლა მე მგონი 8 ნოემბერს აქვს ყრილობა და
თუ ეს ასეა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, პოლიტიკური თანამდებობის პირი არ შეიძლება იყოს პარტიის ხელმძღვანელი. განმარტეს? ხო, აი მაშინ თუ ეს არ არის ხელისშემშლელი, მაშინ ეს ნიშნავს იგივეს, რომ ირაკლი ალასანია რჩება პარტიის მინისტრად, პარალელურად დემონსტრაციულად აძლიერებს პარტიულ საქმიანობას და ისევე როგორც რესპუბლიკელებმა მოითხოვეს გარკვეული უფლებების ზრდა კოალიციის შიგნით, ირაკლი ალასანიაც ამ გზას დაადგება. ვიმეორებ, 2016 წლის არჩევნებამდე მე არ ვარაუდობ კოალიციის დაშლას. აი არჩევნების წინ შესაძლოა ისევ და ისევ კვოტებზე, მე დარწმუნებული ვარ, რომ არც რესპუბლიკელები და არც ალასანია იგივე რაოდენობით, ანუ იგივე სქემით გადანაწილებას მომავალ პარლამენტში არ დათანხმდებიან, ანუ 50% ოცნებას და დანარჩენი სხვებს, ამას მე მგონი არ დათანხმდებიან. და აქედან გამომდინარე, თუ არ იქნება სხვა სქემა გადანაწილებით, აი შესაძლოა არჩევნების წინ მოხდეს რაღაც, თუმცა იქაც საკმაოდ და ამისთვის ემზადებიან სხვათა შორის, როგორ ჩანს ამას უშვებენ თეორიულად, რომ ეს შეიძლება იყოს და რესპუბლიკელებიც და ალასანიას პარტიაც მე ვფიქრობ ამისათვის ნიადაგს იმზადებიან, რომ ვაი თუ ეს მოხდა, ჩვენ კოალიციაში ვეღარ დავრჩით ისეთი რაღაც შემოგთავაზეს და ამიტომ უნდა ვიყოთ გაძლიერებული პარტიულ დონეზე, რომ ცალკე ან სხვასთან ერთად კოალიციაში მეუღოთ მონაწილეობას. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის გამართლებული კონტრაქციის ჩატარება. რაც მეტი იქნება იგნორირება ესეთი აქციების და ჩვეულებრივად მიღება, იმიტომ რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში რაც არ უნდა მიუღებელი და არ მოსაწონი აქცია იყოს, მე ვფიქრობ, რომ ის უნდა ჩვეულებრივად მიიღოს და აიტანოს ხელისუფლებამ და რაც უფრო მეტად იქნება კონტრაქციები, მეტად იქნება რაღაცა მუქარები, პროვოკაციები, ამ პროვოკაციებზე წამოგება, ეს დაასხავს სწორედ ნაციონალების ჭისკვილზე წყალს, იმიტომ რომ მათ უნდათ გაცოცხლება რეალურად. ისინი, ნუ ჩვენ ჩავთვალეთ მაშინ 1 ოქტომბერს, რომ ისინი მიცვალებულები იყვნენ პოლიტიკურად, მაგრამ ასე არ აღმოჩნდა, აღმოჩნდნენ ცოცხალ მკვდარ მდგომარეობაში. დღეს ისინი ცდილობენ რაღაც რეანიმაცია მოახდინონ, ხან რებრენდინგს არქმევენ, ხან მთელ საზოგადოებას მოუწოდებენ, რომ პარტიული მიდგომები აღარ გვინდა და ხედავთ ახლა სააკაშვილი და რა მესიჯები მოდის ბოკერია თუ გაბაშვილი თუ სხვებისგან, რომ და ისიც კი თქვა სააკაშვილმა, თუ მიაქციათ ყურადღება ბოლო გამოსვლის დროს, რომ აქო ზოგიერთები ფიქრობენ, რომ უკან დაბრუნდებიან სკამებზეო და ვერც ერთი მათგანი ვერ დაბრუნდებაო პრაქტიკულათო. ეს თქვა, რომ ხალხს ეუბნება, რომ თქვენ აი ის მოძულებული სახეები რო და არა ისინი პოპულარული სახეები ვინც იყვნენო, ნუ გეშინიათ, ჩვენ დაგვიჭირეთ მხარი და ჩვენ სხვებს აგერ ახალგაზრდებს მივცემთ გასაკანცო. ისე რომ აი ამ ყველაფერს ესენი ცდილობენ, რომ რაღაცნაირად გაცოცხლდნენ და ამ გაცოცხლებაში არ უნდა შეუწყონ ხელი ყოველი ზედმეტი მკვეთრი მოძრაობა ხელისუფლების მხრიდან მათ მიმართ. არის ხელის შეწყობა მათი გაცოცხლებისაც, აი როდესაც ადამიანი ემაშია კომაშია თუ ვეღარც უთქავს ელექტროშოკს იმაშვებიან ხოლმე, რომ სხეული გააცოცხლონ, ხო? აი დაახლოებით ესე მდგომარეობაშია ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ მათ მომხრები არ ემატებათ, შეიძლება არ აკლდებათ, მაგრამ სტაბილურად კიდევ ამბობ, ისევ როგორ ზვიადისტებს სტაბილური მომხრები ყავდათ მუდამ და ეყოლებათ, ისევ როგორც პინოჩეტის მომხრები, როდესაც პინოჩეტი დაიმჭირეს, იქ მთელი პროტესტები იყო, იყვნენ და დღესაც იქნებიან, ნაციონალურ მოძრაობასაც მუდმივად ეყოლება მომხრეები, ოღონდ ისინი არ იქნებიან იმ კრიტიკული მასის რაოდენობის, რომ რაღაც სერიოზული საფრთხე შეუქმნან, თუ ხელისუფლებამ ამით თავის ისე იგი უმეცარი მოქმედებით ხელი არ შეუწყო მათ.